ასწავლე და ისწავლე საქართველოსთან ერთად მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნული ცენტრის მიზნობრივი პროგრამის ფარგლებში შემაჯამებელი ღონისძიება გაიმართა, რომელზეც უცხოელ მოხალისე მასწავლებლებს სერტიფიკატები და სამახსოვრო საჩუქრები გადაეცათ. სასწავლო წელი უცხოელ კოლეგებთან ერთად უცხოური ენის ქართველმა პედაგოგებმა შეაჯამეს და მოხალისეებს თანამშრომლობისთვის მადლობა გადაუხადეს. ღონისძიებაზე დაჯილდოვებდნენ ის მოსწავლეებიც, რომლებმაც პროგრამის ფარგლებში გამოცხადებულ უცხოენოვანი ესეების კონკურსში გამარჯვება მოიპოვეს. დიდ მადლობას მოვახსენებ. ძალიან სკრუპულოზურად ვარჩევთ პედაგოგებს, მათ აუცილებლად უნდა ქონდეთ პედაგოგიური მოღვაწეობის გამოცდილება. მეორე ცვლილება, რაც განიცადა პროგრამამ, არის ის, რომ აქცენტი გაკეთდა ქართველ კოლეგებთან მუშაობაზე. მე ვფიქრობ, რომ ეს პროგრამა ძალიან კარგია ყველაფერისთვის, სკოლასთვის, ბავშვებისთვის, კი, მე მიყვარს საქართველო, კი, მე მიყვარს ჩემი სკოლა, ჩემი ბავშვები. სოფლის.